ერთხრასაძე დღეს 18 თებერვალი აგიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს აღამამშვიდობისა. უკრაინის კრიზისი მხოლოდ ეს ფრაზა ისმის დღეს ყველა მთავარ პოლიტიკურ არენაზე და იმ ქალაქებში, სადაც მსოფლიო ლიდერები სხვადასხვა ფორმატში მსჯელობენ საფრთხეზე, რომელსაც რუსეთი მთელ მსოფლიოს უქმნის. დღეს მთავარი ქალაქი მიუნხენია უსაფრთხოების კონფერენცია ფაქტობრივად მთლიანად მოსავლნელ ომს ეძღვნება, თუმცა მთავარი აქტორის რუსეთის გარეშე. უკრაინის კრიზისი ლიდერებს საქართველოს ახსენებს. დღეს უკვე ყველა ამბობს, რომ მოსკოვი 2008 წლის ომის სცენარით მიდის. უსაფრთხოების კონფერენციამ ბავარიის დედა ქალაქში მთელი მსოფლიოდან გადაწყვეტილების მიმღებ 450-ზე მეტ პირს მოუყარა თავი გერმანიაშია საქართველოს დელეგაციაც. რამდენიმე წუთში ჩვენი პირდაპირი ჩართვები მიუნხენიდან, კიევიდან, ვაშინგტონიდან. თამარ ნუცუბიძე გვეტყვის, რაზე თანხმდებიან მიუნხენში შეკრებილი ლიდერები. დავით საგარელი უკრაინაში ამ წუთებში არსებულ ვითარებაზე ბოლო ცნობებს მოგვაწვდის. დავით ნიკურაძე კი შეერთებული შტატების ისტებლიშმენტის ანალიტიკას გაგვაცნობს. იწყებთ ბავარიით. თამარ ნუცუბიძე გვეტყვის, რა კონტექსტში ახსენა ამერიკის სახელმწიფო მდივანმა საქართველო დღევანდელ კონფერენციაზე. კონფერენციაზე დღეს მსოფლიოს გამოწვევებზე საუბრობდნენ და რუსეთი დასახელდა როგორც არამარტო რეგიონის საფრთხე, არამედ მსოფლიოსთვის გამოწვევა და საფრთხე. მიუნხენში ლიდერების მთავარი ყურადღება ახლა სწორედ უკრაინისკენ არის მიმართული და სწორედ აი ამ თემებზე დისკუსიის დროს ენტონი ბლინკენმა თქვა, რომ რა თქმა უნდა ყველა მზად არის დიპლომატიისთვის, თუმცა რუსეთთან ურთიერთობისას გზამკვლევი ისტორია უნდა იყოს და აი აქ მან გაიხსენა 2008 წელი. კურიერთან საუბრისას კი კლიჩკომ აღნიშნა, რომ უკრაინა სურს გახდეს წარმატებული ქვეყანა, მას სურს, რომ იყოს ევროპული ოჯახის წევრი და თუ კი იქნება საჭირო, უკრაინელები დაიცავენ თავიანთ სამშობლოს. მოვლენები ბოლო 20-24 საათის განმავლობაში იმ სცენარიდან არის, რომელიც უკვე რეალიზდება და რითაც მცდარი პროვოკაციები მათზე რეაგირება და უკრაინის წინააღმდეგ ახალი აგრესიის განვითარება იქმნება. მიმაჩნია, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნათელი მოვფინოთ იმას, რასაც ვხედავთ. ამან შესაძლოა რუსეთს კურსი შეაცვლევინოს. ჩვენ ყველანი კოლეგებთან ერთად სრულ მზადყოფნას ვინარჩუნებთ, რათა დიპლომატიურ პროცესში ჩავერთოთ. თუმცა ისტორია უნდა იყოს ჩვენი გზამკვლევი და ვიხელმძღვანელობთ 2014 წელს და მანამდე საქართველოში 2008 წელს განვითარებული მოვლენებით. ფაქტებით უნდა ვიხელმძღვანელობთ. ფაქტები კი ცხადყოფს, რომ რუსეთის მიერ გაკეთებული განცხადებების მიუხედავად, მათ შორის საზღვრიდან ჯარების გაყვანის შესახებ ამ ბოლო დროს გაჟღერებული ინფორმაციის მიუხედავად, ეს სულაც არ ხდება ასე რეალობაში. პირიქით, საზღვართან მეტი თან წამყვანი ძალების კონცენტრაციას ვხედავთ, რაც ნებისმიერი აგრესიის გამომწვევი შეიძლება გახდეს. ამიტომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის მანიშნებელი. ჩვენს ხელთ არსებული ერთადერთი უდიდესი ბერკეტი ამ გამოწვევის და პრობლემის წინაშე არის ის სოლიდარობა, რომელზეც აქ ყველანი ვსაუბრობთ. Today everybody talking about situation in Ukraine. დღეს აქ ყველა უკრაინაში შექმნილ სიტუაციაზე საუბრობს. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე მასიური კონფლიქტის წინაშე ვდგავართ ევროპაში. ხედავთ 100.000-ზე მეტ რუს სამხედროს უკრაინის საზღვრებთან. ჩემი მთავარი გზავნილია, რომ უკრაინა არის მშვიდობიანი ქვეყანა. იქ მშვიდობიანი მოქალაქეები ცხოვრობენ და არასდროს და არავის მიმართ ყოფილვართ აგრესიულები. ჩვენ არ გსურს ომი, თუმცა ახლა რისკი იმისა, რომ რუსეთი უკრაინის წინააღმდეგ მორიგა აგრესიას განახორციელებს, ძალიან მაღალია. იმედი გვაქვს, რომ ნაპოვნი იქნება ამ სიტუაციაში დიპლომატიური გამოსავალი. წინააღმდეგ შემთხვევაში სხვა არჩევანი არ გვექნება, გარდა იმისა, რომ საკუთარი ძალები დავიცვათ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ქალაქები, ჩვენი რეგიონი და ჩვენი სურვილი, რომ ვიყოთ წარმატებული და მშვიდობიანი ქვეყანა, რომელიც ევროპული ოჯახის ნაწილია. მიუნხენში არის ქართული დელეგაცია, რომელსაც ხელმძღვანელობს პრემიერ-მინისტრი. დელეგაცია მონაწილეობა დღეს მიიღო უსაფრთხოების კონფერენციაზე. პრემიერ-მინისტრმა ტვიტერის ოფიციალურ ვებ-გვერდზე აღნიშნა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ დღეს საქართველო აქ არის. საქართველო საერთაშორისო თანამეგობრობის გვერდზე დგას, წერს ირაკლი ღარიბაშვილი. ქართულ დელეგაციაში კი ამბობენ, რომ უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით ჩვენს დასავლელ პარტნიორებს ძალიან აინტერესებთ და მათთვის მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის აზრიც. საქართველო იმყოფება გამოწვევებით სავსე რეგიონში და ჩვენ თავზე ვიწვნიეთ ის მძიმე შედეგები, რა შედეგებიც მოყვა 2008 წლის ომს. აქედან გამომდინარე
ჩვენი პოზიციები ბუნებრივია ყველასთვის საინტერესოა. დისკუსიაში, რა თქმა უნდა, ჩვენს ინიციატივებს, სამხრეთ კავკასიის სამშვიდობო ინიციატივასთან დაკავშირებით, რომელიც პრემიერმა გაეროს გენერალური ასამბლეის ტრიბუნიდან წარმოადგინა, სწორედ ამ საკითხებზე იქნება კონცენტრირება. დაგეგმილი არის ასევე შეხვედრები, რომელიც ბიზნეს წრეების წარმომადგენლებთან იქნება, რადგანაც პანდემიის შემდეგ პირობებში ეკონომიკური გაჯანსაღება ქვეყნისთვის და საქართველოსთვის, რაც შეიძლება მეტი ინვესტიციების მოზიდვა, ჩვენი ხელისუფლებისთვის არის პრიორიტეტი. უსაფრთხოების კონფერენციაზე მონაწილეობის პარალელურად ქართულ დელეგაციას და პრემიერ-მინისტრს ასევე აქვს ორმხრივი შეხვედრები. პოლიტიკური ნაწილის გარდა ასევე არის მოლაპარაკებები ბიზნეს წრეების წარმომადგენლებთან. დღეს ირაკლი ღარიბაშვილს ჰქონდა შეხვედრა ჯიქსო Google-ის დამფუძნებელთან. საუბარი იყო ინტერნეტის განვითარებაზე და სამომავლო თანამშრომლობაზე. პრემიერ-მინისტრმა ამასთან დაკავშირებით Twitter-ის ოფიციალურ გვერდზე დაწერა და აღნიშნა, რომ კიბერუსაფრთხოების და დეზინფორმაციის ინფორმაციასთან ბრძოლისას ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება და გათვალისწინება. მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე პირველი დღე აი ესე დასრულდა. მადლობა თამარ. მიუნხენში მიმდინარე უსაფრთხოების კონფერენციის შესახებ თამარ ნუცუბიძე საუბრობდა ამასობა